სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქმა, მცხეთა თბილისის მთავარეპისკოპოსმა და ბიჭვინთისა და ცხუმ აფხაზეთის მიტროპოლიტმა, უწმინდესმა და უნეტარესმა ილია მეორემ, საბერძნეთის რესპუბლიკის საგარეო საქმეთა მინისტრს ნიკოს კოძიას სუმასპინძლა. შეხვედრა საპატრიარქო რეზიდენციაში შედგა. საქართველოს ეკლესიის მწყემს მთავარმა მოწვეული სტუმრები დალოცა და ორი ქვეყნის ისტორიულ ურთიერთობაზე ისაუბრა. თავის მხრივ ნიკოს კოძიასმა კათოლიკოს პატრიარქს მასპინძლობისთვის მადლობა გადაუხადა. მინისტრმა საუბარში ევროინტეგრაციასა და ამ მიმართულებით რელიგიის განსაკუთრებულ მნიშვნელობაზე ისაუბრა. საბერძნეთის საგარეო უწყების ხელმძღვანელმა საქართველოს ეკლესიის საჭეთმყრობელი ათენში მიიწვია. მონისადაც მოგესალმებით საქართველოს ეკლესიის სახელი და პირადად ჩემი სახელი. საბერძნეთი არის სიმბოლო, ნიმუში სულიერებისა და კულტურისა. ამიტომ ჩვენ უნდა მოხარული ვართ ასეთი შეხვედრების. ჩვენს შორის უძველესი კონტაქტები იყო ჯერ კიდევ ქრისტეს შობამდე. ჩვენ გაოცებული ვართ იმ კულტურით, რომელსაც ფლობს ბერძენი ხალხი. ჩვენ დღეს ვართ მოწმენი ახალი მოვლენების, ახალი გლობალიზაციის და აი ამ პროცესში ჩვენ უნდა დაეცვათ და დავიფაროთ ჩვენი კულტურა. გლობალიზაციის პროცესში ჩვენ ბევრი რამ შეიძლება ვისწავლოთ ერთმანეთისაგან. უძველესი ბერძნული კულტურა და საქართველოს კულტურა, ეს უნიკალურია და ჩვენ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ მისი დაცვისათვის. მე სრულიად ეთანხმებით, რომ კულტურას ყვაძლევს ღმერთი. ამავე დროს კულტურას ქმნის თვითონ ადამიანი. იმედია, რომ ჩვენი კულტურა განვითარდება. წინწავა, თქვენ გამოიარეთ ძალიან მძიმე გზა ევროპაში და თქვენ ღირსეულად დაძლიათ ის სიმძიმეები, რომელიც წინ შეხვდა. არ გვეშინია მომავლის სიმძიმეების. ფიქრობ, რომ ქართველი ხალხი ღირსეულად შეხვდება იმ სიმძიმეებს. ჩვენი ახალგაზრდა სტუდენტი სწავლობს საბერძნეთში და მე მადლობელი ვარ თქვენი ყურადღებისათვის, თქვენი მფარველობისათვის. მრავალი ადამიანი მუშაობს და იქ საზრდოობს. გაჭირვების დროს საბერძნეთმა დიდი დახმარების ხელი გამოუწოდა საქართველოს. მაგრამ უნდა ითქვას, რომ დასავლეთში მრავალ ადამიანს არ ესმის მართლმადიდებლობის როლი. ჩვენ მართლმადიდებლებმა უნდა ვაჩვენოთ ჩვენი ერთობლივი სულიერება, ერთობლივი ძალა. ჩატარდა დიდი და წმინდა ხრება, სადაც ნაწილი დაესწრო და ნაწილი ვერ დაესწრო. მე იმედი მაქვს, რომ ეს განსხვავებული აზროვნება დაძლეული იქნება. ჩვენ დიდ პატივს სცემთ მსოფლიო საპატრიარქოს და მის ყოველმოწმინდესობას, ბართლომეოს პირველად. ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ იმისათვის, რომ ერთ სულოვნებას უპევნოს.
ჩვენ გლობალიზაციის ეპოქაში ვცხოვრობთ და ამ პერიოდში ბევრი ადამიანი გრძნობს თავს მარტოსულად. მათ არ იციან რა მიმართულება აირჩიონ. აქვთ პრობლემა იდენტურობასთან დაკავშირებით. სწორედ ამ დროს სჭირდებათ პოზიტიური ნუკეში. ასეთი ცვლილებების დროს სულიერი ლიდერებისა და ეკლესიის როლი ყველაზე მნიშვნელოვანია. მადლობას მოგახსენებთ, რომ მოგვეცა საშუალება თქვენთან ერთად ვიმყოფებოდეთ. რვა მარტს მართლმადიდებელი ეკლესია ღირს მოწამე დამიანეს ხსენების დღეს აღნიშნავს. წმინდანი საბერძნეთში, თესალიაში 1512 ან 1495 წელს კეთილმორწმუნე ქრისტიანთა ოჯახში დაიბადა. ღირს მამას ახალგაზრდობიდანვე გაუჩნდა ინტერესი მონაზვნური ცხოვრებისადმი. იგი ბერად ათონის მთაზე ფილოთეოსის მონასტერში აღიკვეცა. მოგვიანებით კი განდეგილი სხვა წელს შეუდგა. წმინდანის სულიერი მოძღვარი მდუმარების ღვაწლის მტვირთველი, ღირსი დომენტი მონაზონი იყო. სამწლიანი ასკეტური მოღვაწეობის შემდეგ გადაწყდა, რომ ღირს დამიანეს სულიერი გამოცდილება გაეზიარებინა და გაემხნევებინა თურქული ბატონობის ქვეშ მყოფი ქრისტიანები. იგი გაემგზავრა ოლიმპოს მთის მიმდებარე სოფლებში, სადაც აქტიურ მქადაგებლობას შეუდგა. ღირსი მამის ქადაგებებში განსაკუთრებულად იყო გამახვილებული ყურადღება სინანულის მნიშვნელობაზე ქრისტიანულ ცხოვრებაში, ქრისტიანული ცხოვრების სიწმინდესა და სარწმუნოებრივ სიმყარეზე. მან აღადგინა და კეთილ მოაწყო ნათლისმცემლის სახელობის მონასტერი, რომელიც მთელი საბერძნეთის ცენტრალური ნაწილის მკვიდრ ქრისტიანთათვის სასულიერო ცენტრად იქცა. ამის გამო მას ბევრი მტერი გაუჩნდა, როგორც თურქების სახით, ასევე სხვა ფსევდო ქრისტიანთა შორის. ისინი ყოველმხრივ ავიწროებდნენ ღირს მამას და ყველა შესაძლო მეთოდით ცდილობდნენ მის გაძევებას რეგიონიდან. ასეთი დევნის გამო წმინდანი იძულებული გახდა გაშორებოდა იქაურობას და საბოლოოდ დაემკვიდრა აგრაფას მთიან მიდამოებში, ღვთისმშობლის მონასტერში, სადაც 10 წლის განმავლობაში მოღვაწეობდა. 1529 წელს ღირსმა მამამ დაასრულა მშენებლობა მონასტრისა, სადაც სავარაუდოდ იღუმენის ხარისხში მოღვაწეობდა. თავდასხმები არც აქ შეწყვეტილა. მისი მოშურნეები ცრუბერს უწოდებდნენ და ხალხში შფოთის შემომტანად მოიხსენიებდნენ. ასეთი ცელისწამების გამო ღირსმა დამიანემ კისავოსის მთის აღმოსავლეთით დაიწყო მქადაგებლობა. მალე მის გარშემო მონაზვნებით შეიკრიბნენ და 1550 წელს წმინდანმა ნათლისმცემლის სახელობის მონასტერი დააფუძნა. მიუხედავად მონასტრის მატერიალური სიძლიერისა, წმინდანმა ასკეტური ცხოვრება და მოღვაწეობა ქვაბულში გააგრძელა. მისი მამხილებელი ქადაგებები არამხოლოდ თურქებს და მათთან დაახლოებულ ბერძნებს აღიზიანებდათ, არამედ იმ რეგიონში მრავლად დასახლებულ ებრაელ ვაჭრებსაც. ღირსი მამა შეუპოვრად მოუწოდებდა ქრისტიან მოსახლეობას თავი შეეკავებინათ კვირაობით ვაჭრობისგან და დრო წირვა ლოცვისთვის დაეთმოთ. კვირაობით გამართული ბაზრობები კი დიდ ხერს აძლევდა თურქ და ებრაელ მოვაჭრეებს. აქედან გამომდინარე წმინდა მამის მოწოდებები კვირაობით ვაჭრობისგან თავი შეკავების შესახებ საკმარისი გახდა იმისათვის, რომ ღირსი მამა შეთქმულებაში დაედანაშაულებინათ და სასიკვდილო განაჩენი გამოეტანათ. ერთხელ როდესაც ღირსი დამიანე საქადაგებლად სოფელ ვულგარინში გამოჩნდა, ის შეიპყრეს და რეგიონის მმართველს მიჰგვარეს. დაკითხვაზე წმინდანი არ უარყოფდა თავის ქადაგებების შინაარს, რის გამოც ის 15 დღით დააპატიმრეს. ამ პერიოდში მან მრავალი ტანჯვა გადაიტანა. მიუხედავად ყველაფრისა, მაინც ვერ მოხერხდა მისი დაყოლიება ქადაგებების შეწყვეტასა და რეგიონების დატოვებაზე. წმინდანის პრინციპულობით განრისხებულმა მმართველმა ღირსი დამიანეს სიკვდილით დასჯაბრძანა. 1568 წელს ის მდინარე პინოსის ნაპირზე ჩამოახრჩვეს, გვამი კი დაწვეს და მისი ფერფლი მდინარეს გაატანეს. წმინდანის მმართველობის 4 წლის თავზე ღირსმოწამე დამიანე უკვე აღიარებულ იქნა თესალიის მფარველ წმინდანად. თბილისის საკრებულოს თავმჯდომარემ დედაქალაქის მუნიციპალური ტრანსპორტის, საპატრულო პოლიციისა და საგანგებო სიტუაციების მართვის სააგენტოს თანამშრომელ ქალბატონებს 8 მარტი მიულოცა. გიორგი ალიბეგაშვილმა მანდილოსნებს თაიგულები გადასცა და წარმატებები უსორვა. მინდა გულწრფელი სიყვარული პატივისცემა გამოხატონ მათ მიმართ, უსურვო ჯანმრთელობა, წარმატება, შვილების სიმრავლე, ხვავი, ბარაქა. ყველამ კარგად იცის თუ როგორი როლი ენიჭებოდა ისტორიულადაც და დღევანდელობაშიც ქალბატონს და მინდა რომ კიდევ უფრო გააქტიურდნენ ისინი და განსაკუთრებული სითბო სიყვარული რომელიც მათ ახასიათებთ მთელ ქვეყანას გადასდონ. ძალიან დიდი მადლობა საკრებულოს თავმჯდომარეს, მთლიანად შინაგან საქმეთა სამინისტროს და ყველა მანდილოსანს მინდა მიულოცა დღევანდელი დღე, წინსვლა უსურვა, ულევი ბედნიერება და უფლის წყალობა.
ვეტერანების საქმეთა სახელმწიფო სამსახურის მიერ გამოცხადებული ნახატების კონკურსის გამარჯვებულები ცნობილია. მარიამ თეთრაძე, ნიკოლოზ ქისიშვილი და ალექსანდრა მეცხოვრიშვილი სამახსოვრო საჩუქრებითა და სიგელებით უწყების ხელმძღვანელმა თავად დაასაჩუქრა. როგორც ვლადიმერ ინაძემ მოწვეულ სტუმრებს განუმარტა ახალგაზრდა მხატვრების მიერ შესრულებული ნამუშევრებისგან მისალოცი ბარათები დაამზადეს და ვეტერან ქალბატონებს უსახსოვრეს. ჩემი ნახატი ერთსაიზე ვნახე, ოღონდ თიქღამე იყო. Თვალი შუქზე იყო და მე გადავწყვიტე რომ შემეცვალა და დღით შევცვალე და ჩიტებიც მივახატე და როგორც ყოველთვის დედას ვჩუქნე ხოლმე ჩემ ნახატს. ძალიან გამახარდა რომ ეს კონკურსი გავიმარჯვე. მე დავხატე სამი ნახატი. არის ერთი არის უცხოთ შიტი, ესე დავარქვი. კონკურსში მონაწილეობა 12 წლამდე ასაკის 60-მდე ბავშვმა მიიღო. საუკეთესოები კი საგანგებო ჩერჩეულმა ჟიურიმ გამოავლინა. მოზარდების ნამუშევრები გობელენის მუზეუმში გამოიფინა და მათი ნახვის საშუალება ნებისმიერ დაინტერესებულ პირს ჰქონდა. ძნელი იყო გამოვლენა პირველი, მეორე, მესამე დღეს გამარჯვებულების, იმიტომ რომ ბავშვების ნახატი გული იყო ჩადებული იქ ბავშვების. მაგრამ თათბირების შემდეგ გამოვლინდა ეს სამი ადამიანი, რომელიც დღეს ჩვენ დავაჯილდოვეთ პატარა საჩუქრებით. ვეტერანების საქმეთა სახელმწიფო სამსახურის წარმომადგენელთა განმარტებით მსგავსი სახის კონკურსები მომავალშიც ჩატარდება. პროექტი ომისა და სამხედრო ძალების ვეტერანთა შვილებისა და შვილიშვილების წახალისებას ისახავს მიზნად.